პროგრამისტებზე რო არის, ალბათ ხსვენიათ ისა, დედა რო ეუნება პროგრამისტს, რო ჩადი სუპერმარკეტში და ამოიტანე რძე სამი. თუ კვერცხიც ჰქონდათ, ამოიტანე 6. ხო? და მოდის პროგრამისტი და ამოაქვს 6 რძე. რატო 6 რძე? კვერცხიც ჰქონდათ. ანუ პირდაპირი გაგება, ხო? ყავს ეგეთი თანამშრომლები, ხო? ვიცით ეგეთი ხალხის არს. სხვის ენაზე ლაპარაკს კაკრას მაგაში ვგულისხმობ რა. ამისთვის კარგი სათვალე არის ხოლმე მასლოს იერარქია რა. ანუ სად არის ტიპი მასლოს იერარქიაში? ხო არ ჯობია რომ მის ენაზე ველაპარაკოთ?